ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ინიციატივით საერთაშორისო საგაზაფხულო სკოლა გაიხსნა. Აფხაზეთი შუა საუკუნეებიდან დღემდე. ასე ჰქვია პროექტს, რომელიც სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის თანამონაწილეობითა და შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება. Organizatorta განცხადებით საერთაშორისო საგაზაფხულო სკოლის მიზანია საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიის, აფხაზეთის ისტორიის გააზრება შუა საუკუნეებიდან დღემდე, სამომავლო კვლევითი პერსპექტივების დასახვა და ურთიერთთანამშრომლობის განვითარება. აღნიშნული სკოლის მსმენელებს თავიანთი კვლევების შედეგებსა და მეთოდოლოგიას ცენტრის წამყვანი მეცნიერები და მოწვეული სპეციალისტები გაუზიარებენ. Მეორე წელია, რაც არსებობს სკოლა, არის ძალიან კარგი და ძალიან საჭირო საქმე. Მომწონს ამ სკოლაში რომ არის ეს ძალიან ყოვლის მომცველი და ძალიან ფართო სპექტრის ასე ვთქვათ თემებს მოიცავს და ჩვენგან ნამდვილად ძალიან დიდი მხარდაჭერა და მე სულ ვამბობ რომ რაც რომ მეტი კონსული იქნება ამ მიმართულებით უფრო მალე დავდებ შედეგს ასე რომ უაღრესად მნიშვნელოვანია წარმატებას ვუსურვ და ძალიან ვამაყობ ამ სკოლით მეც ჩვენ სკოლას განვიხილავთ როგორც პლატფორმას სამეცნიერო საგანმანათლებლო ურთიერთობების დასამყარებლად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკოლაში ჩართულები არიან მეცნიერები, წამყვანი უნივერსიტეტების წარმომადგენლები, ასევე ისტორიის მასწავლებლები ოკუპირებული ტერიტორიიდან. თვითონ რაოდენობა აპლიკაციების, ხომ, აი 70-ზე მეტი აპლიკაცია როცა შემოდის, ნიშნავს, რომ ინტერესი ამ პრობლემატიკის მიმართ ძალიან დიდია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ როგორც ინტერესია დიდი, ისე მზაობაც, მოთ საინტერესო და კომპეტენტური მსმენელები ყავს. მაგსანიშნავია, რომ მონაწილეობენ სამი თაობის სხვადასხვა სამეცნიერო სკოლების წარმომადგენლები, მკვლევარები, რომლებიც თავის გამოცდილებას, კვლევის მეთოდოლოგიას გააცნობენ მსმენელებს. მე ვკითხულობ აქ ლექცია სამურზაყანოზე, მე-19 საუკუნეში. სამურზაყანო, ისტორიულ სამურზაყანო დღეს არის გალის რაიონის სახით წარმოადგენილი და დღეს იცით, რომ მხოლოდ იქ არიან ქართველები დარჩენილი და დღეს მიდის აქ ოკუპანტების და სეპარატისტების მიერ აქტიურად მიმდინარეობს გალის ქართველობის დეეთნიზაციის, ანუ მათთვის ქართულობის წართმევის პროცესი. აი სამურზაყანო, ანუ გალის რაიონი რჩება იმ ბეწვის ხიდად, რითაც ჩვენ უნდა დავუკავშირდეთ ენგურს გამოღმა საქართველოს, ენგურს გაღმა საქართველოს. ჩვენ ვცდილობთ ვისაუბროთ იქ, სადაც გვაქვს რაღაც საერთო მოსაზრებები და ეს ობიექტური ცოდნა გავიტანოთ მათი მეშვეობით, აი უცხოელი სტუდენტების მსმენელების მონაწილეობით უცხოეთში, რადგან იცით, რომ აქტიურად მიმდინარეობს საინფორმაციო ბრძოლა, ხდება აფხაზეთის ისტორიის გაყალბება, უკიდურესად გაყალბება, ყველაფრის წაღმად წარმოჩენა, რაც ბუნებრივია ხელს უწყობს პირველ რიგში კონფლიქტის მშვიდობიანად მოწესრიგებას, დარეგულირებას და სწორედ ამ მიზანს ემსახურება ჩვენი სკოლა. თურქეთიდან ჩამოვედი. Rize's Recep Tayyip Erdoğan'ın Üniversitesi Kartul Enesada Literatürü Tkanuvapıyla başı ve Muşop Asesörebülü Profesorat. Da, madlobas, minda madloba gadavu hadu organizator hepsi. Aseti Mınışvinelovan proyekt istiviz, kol istiviz. Açem tibi zaylan sayın teresu anam deylat. Da Abkhazetse hani gava gırzelebs savla nam deylat. Geyubnemi çem tibi zaylan sayın teresu anam deylat. Sinasar arvitsu de aseti ragası bimagram დაცვრილებით ვიმუშავე, ვიმეცადინე და ვიმედოვნებ, რომ ჩემთვის კარგი იქნება და უნდა კარგად უნდა ვიცოდე. ძალიან მინდა ნამდვილად. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით სასწავლო და პრაქტიკულ კურსს გაივლიან. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით უმაღლეს სასწავლებელსა და ტექნოლოგიურ კომპანია Labs შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ინიციატივის ფარგლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები ამ მიმართულებით თეორიულ და პრაქტიკულ ცოდნას შეიძენენ. ამავდროულად ახალგაზრდები ადგილობრივ და საერთაშორისო პროექტებში მიიღებენ მონაწილეობას და ტრენინგების, კონფერენციებისა თუ საჯარო ლექციების ორგანიზებაში ჩაერთვებიან. Კიდევ ერთი მემორანდუმი გაფორმდა, ამ შემთხვევაში ეს არის კომპანია Labs, რომელსაც აქვს სურვილიო დაასაქმოს, დაჟირებას დაიყვანოს ჩვენი სტუდენტები. Ძალიან კარგი სტუდენტები ვიყავთ ამ მიმართულებით კომპიუტერულ მეცნიერებებში. Ძალიან დიდი რაოდენობით პროფესიონალი მზადდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და დარწმუნებული ვარ, ამ მხოლოდ კომპიუტერული მეცნიერებები, ნებისმიერი მიმართულება, რომელიც იქნება საინტერესო
პოტენციური დასაქმებლისთვის, მათ ეკნებათ საშუალება სტუდენტებს გაიონ სტაჟირება და შემდგომ კონკრეტ პერსპექტივა დასაქმებისა, რა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სტუდენტებისთვის. ტექნოლოგიები არის ძალიან მნიშვნელოვანი დარგი დღესდღეობით და არსებობს ჩვენ სფეროში უამრავი სხვადასხვა პროფესია, რომელიც არის საკმაოდ საინტერესო და მაღალ ანაზღაურებადი და გვინდა მივიციოთ ყურადღება სტუდენტების, დავეხმაროთ და გავაცნოთ პრაქტიკა რეალური და მათი თეორია, რომელსაც მშვენივრად აწვდის ტესეუს უნივერსიტეტი, გავამყაროთ კიდევ უფრო მეტად პრაქტიკით და ჩვენი ცოდნით. საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ინიციატივით კულტურული ცხოვრების გააქტიურების მიზნით სამი კონკურსი გამოცხადდა. ქართული ესტრადა და ფოლკლორი რეგიონებში, ხელშეწყობა საგასტროლო ხარჯებით. ასე ჰქვია პირველ კონკურსს, რომელიც მუსიკოს შემსრულებლების, შემოქმედებითი ჯგუფებისა და ანსამბლების საქმიანობას უკავშირდება. მეორე კონკურსი დედაქალაქის პროფესიული თეატრების რეგიონებში გასტროლების ხელშეწყობას, ქართული თეატრალური ხელოვნების პოპულარიზაციასა და თეატრალური საქმიანობის გააქტიურებას ემსახურება. რაც შეეხება მესამე პროექტს, აღნიშნული ინიციატივის მიზანს შემოქმედებითი და სამეცნიერო პოტენციალის წარმოჩენასთან ერთად ინოვაციური იდეების განხორციელების ხელშეწყობა წარმოადგენს. წელს წინა წლის გამოცდილებიდან გამომდინარე ვთქვით, რომ მხოლოდ ქართული ესტრადისა და ფოლკლორის მიმართულებები იქნებოდა ამ კონკურსის საგანი, ვინაიდან კლასიკური მუსიკისათვის ჩვენ არაერთი სხვა კონკურსი უკვე გამოაცხადეთ. შარშან ეს კონკურსი იყო ძალიან წარმატებული და ამიტომ წელსაც ის შევინარჩუნეთ, ვინაიდან 76 კონცერტი გაიმართა შარშან და 230-ზე მეტ ხელოვანს შეეხო. აღარაფერს ვამბობ იმ მაყურებელზე, რომლებიც განსაკუთრებით რეგიონებიდან გვიდასტურებდა ამ პროექტების საჭიროებას და წარმატებულობას. მეორე კონკურსი, რომელიც ასევე იდენტურია შარშან გამოცხადებული კონკურსისა და წელს კვლავ არის ჩვენს ბიუჯეტში, ვინაიდან იყო რეგიონებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. წელს ჩვენ აქ ბიუჯეტი გვაქვს 250,000 ლარი. შარშან იყო ნაკლები 200,000 ლარი, მაგრამ იმდენად დიდი იყო რეგიონებიდან ინტერესი, რომ დედაქალაქის პროფესიულ თეატრებს განურჩევლად მათი იურიდიული სტატუსისა რეგიონებში ემოგზაურად გასტროლებით ზაფხულის განმავლობაში, განსაკუთრებით კარგამინდებში, რომ 40-ზე მეტი თეატრალური წარმოდგენა გახდა შარშან შესაძლებელი. მესამე კონკურსი გახლავთ, მე ვიტყოდი ჩვენ სისტემაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, ეს არის თავისუფალი პროექტები, სადაც ყოველთვის ასეულობით პროექტი შემოდის და იმიტომ, რომ ჩვენი ბიუჯეტი არის ის, რაც არის, არ არის ცოტა, მაგრამ არის მაინც გარკვეული ოდენობის და როდესაც არის გარკვეული ოდენობის, ის ყველაფრის დაფინანსება გამორიცხულია ხოლმე. ჩვენ ასე გავაკეთეთ წელს, რომ ორ ეტაპად გავყავით. ერთი ეტაპი ამ კონკურსისა უკვე დასრულდა, პროექტები შერჩეულია და მიმდინარეობს ამ პროექტების განხორციელება. 150,000 ლარის ფარგლებში ჩვენი მიზანია ამ 4 მიმართულებაზე: სახვითი ხელოვნება და გამოყენებითი ხელოვნება, ფოტოგრაფია, მედია ხელოვნება და ახალი მედია. გავაკეთოთ აქცენტი. იოდი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მიკროელემენტია, რომლის გარეშეც ადამიანის ორგანიზმის ნორმალური ფუნქციონირება შეუძლებელია. მისი დეფიციტი კი უარყოფითად აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე, რაც სხვადასხვა პათოლოგიურ მდგომარეობას უკავშირდება. იოდის ნაკლებობასთან არის დაკავშირებული ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციების დარღვევა, გონებრივი და ფიზიკური განვითარების შეფერხება. ამ დროს მთელ ორგანიზმში ირღვევა მეტაბოლიზმი, ქვეითდება არტერიული წნევა და სუსტდება გულისცემა, უარესდება კანის, თმისა და ფრჩხილების მდგომარეობა. იოდი ორგანიზმში ცხოველური და მცენარეული საკვებიდან ხვდება. წყლიდან და ჰაერიდან ორგანიზმში აღმოჩენილი იოდის წილი ძალიან ცირია, მინერალურ წყლებში კი ელემენტი შედარებით მეტია. იოდის განსაკუთრებით მდიდარია ზღვის პროდუქტები: კვერცხი, ხორცი და მარილი. ამ მხრივ საინტერესოა წყალმცენარეები და თევზის ქონი. იოდის შემცველ პროდუქტებს მიეკუთვნება პური, რძეძარძის პროდუქტები. ექიმების რეკომენდაციით კვების რაციონში აღნიშნული პროდუქტების ჩართვა ყველასთვის აუცილებელია, რადგან ადამიანის ორგანიზმში იოდი თავისთავად არ გამომუშავდება.